საქართველოში დაიბადე, მაგრამ იქ აღარ ცხოვრობ. ბევრი რამ გაკლია და სამშობლო გენატრება. ვცდილობ კომპიუტერზე უყურო ქართულ არხებს, მაგრამ ადვილი არ არის. კიდევ უფრო გენატრება სამშობლო. ცუდი გამოსახულება, შიშინა ხმა, სული ჭედება. ივერია TV სამშობლოში გაგრძნობინებს თავს. ეს არის სარკმელი საქართველოში, შენი ტელევიზორის დიდ ეკრანზე, ციფრული ხარისხით. პირდაპირი ეთერი, ახალი ამბები, სერიალები, ფილმები, 7 დღის სრული ჩანაწერი. ადვილად მოსახმარი ქართული მენიუ. შეაჩერე, გადაახვიე, გაიმეორე. უყურე იმას, რაც გინდა, როცა გინდა. ამასთან ერთად ასობით ქართული ფილმი, ძველი და ახალი. გინდა საქართველოში გამავალი სარკმლის შეღება? ინტერნეტით შედი ივერია TV-ს ვებსაიტზე და დააჭირე რეგისტრაციის ღილაკს. 3 ბიზნეს დღეში მიიღებ როკუს პლეიერს და უფასო HDMI კაბელს. როკუს პლეიერის შეძენა ასევე შეგიძლია მრავალ საბითუმო მაღაზიაში. დარეგისტრირდი ახლა. პირველი 30 დღე უფასოა. შემდეგი მხოლოდ $20 თვეში. დააჭირე რეგისტრაციის ღილაკს და ისიამოვნე უფასო 30 დღით. ქართული არხების და ფილმების გარდა შეგიძლია დააყენო 500-ზე მეტი დამატებითი არხი. Netflix-ი, Hulu, Amazon, Pandora, Facebook-ი და მრავალი სხვა. დამატებით არხებს შეიძლება დამატებითი საზღვაური დაჭირდეს. ნახე თუ რა ხდება საქართველოში და იგრძენი თავი სამშობლოში.